Mirza Patali Ahundovis Sakhelobis Azerbaijanuli Kulturis Muzeumi darsabidan 40 წლის იუბილეს აღნიშნავს. Am tarihtan dakavshirebit წლის შემაჯამებელი შეხვედრა გამართა. Ღონისძიების მონაწილეები მუზეუმის ისტორიასა და ფოტოგამოფენას გაეცნენ. Ექსპოზიციაზე მუზეუმში არსებული ხალიჩის ხელით ქსოვის წრის მოსწავლეების ნამუშევრები იყო წარმოდგენილი. Საიუბილეო წლის ფარგლებში სხვადასხვა კულტურულ შემეცნებით აქტივობასთან ერთად დამზადდა საპატიო მედალი. Ქართულ-აზერბაიჯანული კულტურული ურთიერთობის სიმბოლო, რომელიც კულტურის მინისტრ თეა წულუკიანს მუზეუმისგან გადაეცა. 210 წელი შესრულდა მირზა ფატალი ახუნდოვის დაბადებიდან და იქ სადაც ჩვენ ვიმყოფებით არის მისი სახლი, მის მიერ აგებული შენობა და მისი სახლ-მუზეუმია დღეს. Ამ სახლ-მუზეუმის დაფუძნებიდანაც 40 წელი გავიდა და ამ შესანიშნავ თარიღებს აღნიშნავთ შემაჯამებელი ღონისძიების სახით დღეს და მინდა მადლობა უთხრა ჩვენი ამ მუზეუმის გუნდს, ქალბატონ ლეილა ალიევას, რომელიც თავის თანამშრომლებთან ერთად ძალიან ერთგულად მრავალი წლის მანძილზე თითოეულ ექსპონატს უფრთხილდებოდა აქაურობას და დღეს ეს მუზეუმი არის ჩვენ სისტემაში, ჩვენს ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე საამაყო აქტიური. დღევანდელი დღე ჩემთვის ძვირფასი და ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის. დღეს აღვნიშნეთ მირზა ფათალი ახუნდოვის დაბადებიდან 210 წლის თავი და მუზეუმის, მისი სახლ-მუზეუმის დაარსებიდან 40 წლის იუბილე. წლის განმავლობაში ძალიან ბევრი აქტივობები ჩატარდა, მაგრამ დღევანდელი იყო შემაჯამებელი ღონისძიება.